Pizza. Ორი აპრილის კოალიცია აუტიზმისთვის კონფერენცია და მიიღო ძალიან ანოქი იდეა, რომ საქართველოს მასშტაბით ერთადერთი რაიონი იყო, ერთადერთი ქალაქი, რომელსაც ძალით ძალიან დიდი გზანის გადმოგეცით. ეს იყო დედების მესიჯი იმ დედებს, რომლებსაც ყავთ აუტიზმის მქონე შვილები, მაგრამ ეშინიათ, არ იდებენ საზოგადოებას, დღესაც მალავენ, რამეთუ ცნობიერება არ არის ჯერ კიდევ ამაღლებული იმისთვის, რომ ჩვენ არ ვართ იმისთვის, რომ საზოგადოების არ შერცხვეთ და საკუთარი შვილებისთვის იცხოვრონ და იყონ ისე და მიიღონ საკუთარი შვილები, როგორებიც არიან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ყველგან ვისმენ ანალოგიური ტიპის შეხვედრების დროს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არის ცნობიერების ამაღლება, ესე ვთქვა, ენასაღდგომო პერიოდია. მათ მაინც გამონახეს, რომ მოვიდნენ შეხვედრაზე, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. ასოციაცია გზამკვლევთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწყო ესეთი შეხვედრა, რა დროსაც მოხდებოდა აზრთა გაცვლა, იმ პრობლემებზე საუბარი, რაც ახლავს თან აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს, მათ ოჯახებს. ძალიან კარგია, რომ დღეს აქტიურად ჩაერთო ამ შეხვედრაში მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა, მუნიციპალიტეტის მერი. დავინახე მაკის, მაკინტოშის, აიფონის მაღაზიაში უსინათლო ადამიანი იყო კონსულტანტი. და ამდენად დაპირებულია საზოგადოება. ჩვენ ეს უნდა ვისაუბროთ და ამ მიმართულებით უნდა განვითარდეთ. დღეისათვის ჩართულია 40 ბავშვი და 40-ვე ბავშვს სრულად მიეწოდება წლის განმავლობაში უცხოეთი სერვისი პროვაიდერებისგან. ჩვენ არ ვსხვდავთ ჩვენს მოქალაქეებს ცენტრის არჩევაში. დღეისათვის 27 ბავშვი არის ჩართული ნეიროგანვითარების ცენტრში, მათგან 24 ადგილობრივ ცენტრში, ანუ ზუგდიდის ფილიალში, ხოლო 3 ქალაქ თბილისში. დანარჩენი ბავშვებისა ღებულობენ სერვისს ასოციაცია გზამკვლევიდან. დღეისათვის ასევე ყავს 3 ბავშვი მომლოდინეთა სიაში. ჩაუკეტეთ, თუ საკმელი ჩაუნაზე, თუ ფარ დააფარე, ის უზე შენ ვერასდროს ვერ გაგაჭიროს ასე რომ